Mindial Liluashvili, Israelis Kalak Haifashi, sadats Evropis chempionati mimdinareobs brinjaos priziori gaxda. Is 71 kilogram tsonit kategoriashi gamodioda. Mindias garda Israelshi sakartvelos nakrebis sakhelit kidev sami mochidave iasparezebs, romeltats mtavari brzolebi jer tsin aqvt. Da matar mimartebashi zestafonshi didi molodinebia. Sakartvelos nakrebs am droistvis ukve erti okros, ori vertskhlisa da ori brinjaos medali aqvs mopoebuli. Israël, Chikala, Khaipashi, Tardeba, Europe Championati, Chidauba, Samboshi, Sadets, Chouini Kala, Kidan, Utrizano Madgenelia, Azetka, Dubrocendent, Beuri, Mimitor, Azetka, Monacelli, Argenilia, Championatze, Mindel Sasharulo, Informatia, Gatsno Botron, Gushinuque, Chouinma, Mindel Lua Chulma, Europe Championatze, Prinjaos Medale, Moi Pavada, Vulutsa, Mindia, Sam Tsarmatebas, Namdilat, Taminda Unishno, Isro, Jer, Ola Peritsinari, Srogotskit Hart, Otkits Armament Gelitwar Tikta, Uko Ordreshi Daitreba, Sabakia Shuli, Chartreba, Amas Parazubashi, Didi Medigokro, Bichi, Outsilabla, Dumaglis, Singis Medlevis, Tisibzolevs, Tagrete, Uko Shemdegi, Oritris Shemdeg, Uko Chartreba, Chabukta Nakrevis, Adachin, Orits Armament Gelitwar, Georgi Dualida, Nodar Suyana Zedan, Imad Bichavidan, Ratkmandat Armateva Zelodevi. Депутат Бежен Цакадзи сами кетхва гаремус датвиса да соплис меурнеобис министр. Самиве маткани соплат фермерули меурнеобис ганвитаребаса да хелшецкобастан дакавширебит дайсва. Кетхва номери пирвели гагзелдеба ту ара танадафинансебис программа соплепши сачиро техникис узрунел саопад. Ძალიან რთული მდგომარეობა თითოეულ მოსახლეობაში რა ტექნიკასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ფაქტიურად ისინი რიქში არიან, ელოდებიან ტექნიკას. Ეს პირადი მეურნეობებზე მაქვს საუბარი და ისინი უკვე გადის სავეგეტაციო პერიოდი და ისინი ვერ ახერხებენ და ძალიან ბევრი მიწა რჩება დაუხრელი. Ამასთან მიმართებაში აქვთ ასეთი მოსაზრება, რომ ისინი შეიძენენ საბანკო გარანტიით ამ თვითონ გაუკეთებს ტექნიკას, მხოლოდ პროცენტული დაფინანსების წესი თუ შემოვა სახელმწიფო. წელს დაფინანსება იქნება 50% და იქნება იმიტომ, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ სწორედ სოფელში მცირე ფერმერების გაერთიანებას და მათ მივცეთ საშუალება, რომ იყოლიონ ტექნიკა და დაამუშავონ თავიანთი სავარგულები. Მეორე კითხვა ვაუჩერიზაციის საკითხს შეეხებოდა. ბეჟენ წაკაძემ აღნიშნა, რომ ეს პროგრამა მიუხედავად იმისა, რომ დროებითი იყო, მოსახლეობას ძალიან სჭირდება და რას თავაზობს მის სანაცვლოდ მთავრობა გლეხებს. მოითხოვს მოსახლეობა, რომ ძალიან რთული მდგომარეობა, მასაც დაკავშირებით ჩვენ გასულწლებში გავეცით ვაუჩერები და ამ კუთხით თურმე სიახლე იქნება და თურმე საპირებს მიმდინარე სეზონში. Და ყოველწლიურად ასე ვერ გაგრძელდება, ჩვენ უნდა გადავიდეთ სწორედ ევროპულ მოდელზე დაფინანსების, რაც არის პირდაპირი გადახდის მექანიზმები და პირველი ასეთი მოდელი სწორედ გვაქვს თხილის მხარდაჭერის პროგრამის პაკეტში, რომელსაც ახლა ვახორციელებთ, რომ მიზნობრივად იმ სეგმენტს, რომელსაც კონკრეტული საჭიროებიდან გამომდინარე ჭირდება მხარდაჭერა, ჩვენ კონკრეტული ფართობების აღწერის შემდეგ და როგორც მოგახსენეთ, ჩვენ შევძელით, რომ 4 თვის განმავლობაში 55000 ჰექტარი ფართობი აღწერეთ, 80000-ზე მეტი ჩვენი ბენეფიციარის, რომელთაც აქვთ საკუთრებაში ან სარგებლობაში თხილის ფართობი და მათ მიზნობრივად ვაძლევთ შესაბამის დაფინანსებას. Ძალიან ბევრი ვენახი იმერეთში მოსახლეობას გაუფუჭდა იმის გამო, რომ შხამ ქიმიკატები იყო ძალიან ცუდი და რამოდენიმე წლის მანძილზე მოსავალს ვეღარ იღებენ. რა გაქვთ გაკეთებული ამ მიმართულებით და რას აპირებთ? ეს 21-ე მაჟორიტარული ოლქის დეპუტატის მესამე კითხვა იყო მინისტრის მისამართი დასმული. Ძალიან ბევრი ვენახი იმერეთში მოსახლეობას გაუფუჭდა იმის გამო, რომ შხამ ქიმიკატები იყო ძალიან ცუდი. Да, рамоденიმე წელი შემდეგ უკვე ეს მოსავალს ვეღარ იღებს მოსახლეობა და ნუ გლეხმა არ იცის და ის თვითონ ვერ აკონტროლებს ხარის. ამიტომ რა კეთება ქვეყანაში და რა შეიძლება რა გაქვს გაკეთებული ამ მიმართულებით და რას აპირებთ? Როგორც ოთარ შამუგიამ აღნიშნა, შხამ ქიმიკატების ინსპექტირება სურსათის ეროვნული სააგენტო ახორციელებს, რომელმაც არაერთი დარღვევა გამოავლინა. მისი თქმით, მოსახლეობამ უნდა ისარგებლოს საკონსულტაციო სამსახურების რეკომენდაციებით, დარღვევების შემთხვევაში კი ცხელ ხაზს მიმართონ.
რაც მომდა იყო სხვადასხვა ტიპის დაღლობები, როგორც შეეხება მარკირებას, დაფასებას, მაგრამ უშუალოდ პროდუქციის ხარისხობრივ მაჩვენებლებთან მიმართებაში დიდი დარღვევები არ ფიქსირდება. აქ მნიშვნელოვანია ყურადღება მივაქციოთ იმასაც, რომ ამ პრეპარატების გამოყენება უნდა მოხდეს სათანადოდ და ჩვენ ამაზეც მუშაობთ აქტიურად, სწორედ ჩვენი საკონსულტაციო სამსახურების მეშვეობით, რომ ფერმერებს ზუსტად მივაწოდოთ ინფორმაცია სოფლებში, თუ რომელი პრეპარატების გამოყენება ჯობს რომელ პერიოდში, რომელი დაავადების წინააღმდეგ და როგორ უნდა მოხდეს მათი გამოყენება. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება პრეპარატს ვაბრალებდეთ მის ცუდ შედეგს და რეალური მიზეზი იყოს სხვა რამეში. თუმცა რა თქმა უნდა, მე არ გამოვრიცხავ, რომ არის და ეს ინსპექტირებითაც ჩანს, რომ არის გარკვეული შემთხვევები და ჩვენ ამაზე აქტიურად ვაგრძელებთ მონიტორინგს და ნებისმიერ შემთხვევაში მე აქედანვე მინდა მოუწოდო ჩვენს მოქალაქეებს, რომ თუ კონკრეტული ასე ვთქვათ ადგილები იქნება, სადაც მათ ექნებათ ინფორმაცია, რომ რაიმე დარღვევით ხდება პრეპარატების რეალიზაცია, დარეკონ ხალხაზე 15 ნოემბერზე და ჩვენი შესაბამის სამსახურები, რა თქმა უნდა, მაშინათვე გააკეთებენ ამაზე რეაგირებას. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრს პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში 20 აპრილს მოუსმინეს. ვიძლევით გარანტიას, თუ მიმდინარე წლის სექტემბრის მონაცემებით რამდენიმე ევროკავშირის ქვეყანა მაინც აიღებს პასუხისმგებლობას და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დააფინანსებს აქონდროპლაზიის ახლად შექმნილ სამკურნალო მედიკამენტს, საქართველო იქნება მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელიც ამ პასუხისმგებლობას გაიზიარებს. აღნიშნულის შესახებ ზურაბ აზარაშვილმა აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე პაციენტების მშობლებთან შეხვედრაზე განაცხადა და მათ საერთაშორისო ორგანიზაციებიდან მოპოვებული ინფორმაცია გააცნო. მინისტრმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა უწყების მზადყოფნა, რომ ბავშვებს, რომლებსაც სხვა თანმდევი დაავადებები აქვთ, დიაგნოსტიკასა და მკურნალობას როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ სახელმწიფო დაუფინანსებს. აქონდროპლაზია იშვიათი დაავადებაა, რომელიც ხასიათება ადამიანის სიმაღლეში ზრდის შეფერხებით. სამინისტროში შედგა შეხვედრა აქონდროპლაზიის მქონე ბავშვების მშობლებთან. აქონდროპლაზია არის დაავადება, რომელიც ხასიათდება ზრდის შეფერხებით, თუმცა იშვიათად არის დაკავშირებული სასიცოცხლო რისკებთან. დღეს ბატონმა მინისტრმა კიდევ ერთხელ დეტალურად გაიარა ის ეტაპები, რომელიც ამ მედიკამენტის ქვეყანაში შემოტანისთვის უნდა განხორციელდეს, მათ შორის პროფესიული ჯგუფების ჩართულობა, ექსპერტების მოსაზრებები, საერთაშორისო გამოცდილება და დაითქვა, გაიცა პირობა იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირის ქვეყნებში, 2-3 ქვეყანაში სექტემბრამდე მედიკამენტის აქტიური დანერგვის პირობებში სახელმწიფო დაფინანსების ფარგლებში საქართველო ასევე გაიზარებს ამ ქვეყნების გამოცდილებას და იზრუნებს იმაზე, რომ ქვეყანაში მედიკამენტი გახდეს ხელმისაწვდომი ჩვენი ბავშვებისთვის. გარდა ამისა, გასათვალისწინებელია ისიც, რომ აქონდროპლაზიის მქონე ბავშვებს აქვთ სხვადასხვაგვარი საჭიროებები, მათ შესაძლოა დაჭირდეთ რეაბილიტაციის დახმარება, ფსიქოლოგიური დახმარება, ფიზიოთერაპია, ვარჯიში. ამ ყველა სერვისის დასაფინანსებლად სამინისტრო მზად არის, იქნება ეს ქვეყნის შიგნით თუ უცხოეთში, გამომდინარე იქიდან ბავშვს საჭიროება აქვს. დღეს შედგა ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლებსა და ლევილის მამულში სხვადასხვა სამუშაოს განმახორციელებელ კომპანიებს შორის ძალიან ნაყოფიერი სამუშაო შეხვედრა, სადაც განვიხილეთ უკვე დასრულებული და განხორციელებული სამუშაოები, რომლებიც რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობს მამულის სიდიდიდან გამომდინარე და პროექტის მნიშვნელობიდან გამომდინარე. დავათვალიერეთ ასევე განხორციელებული სამუშაოები, ნახეთ თუ როგორ ჩაუტარდა რეაბილიტაცია ისტორიულ და ლევილურ სტილში, ავთენტური სტილის დაცვით მთელი მამულის გალავანს. აქ დარჩენილია კვლავ მეორე ფაზა და ისიც იწყებს განხორციელებას. ასევე ჩვენ დავასრულეთ გუშაგის სახლის რეაბილიტაცია, სადაც ქალბატონი ნამეტია გოგუაძე თავის დროს ცხოვრობდა და იცავდა და ინახავდა მამულს ქართველი ხალხისათვის. ჩვენ ასევე რაც თავარია ვიმსჯელეთ იმაზე, თუ რომელი ეტაპით უნდა დაიწყოს შატოს რეაბილიტაციის პროექტი, ვინაიდან შატოს აქვს სერიოზული პრობლემები, ის მრავალი ათეული წელია დგას წყალზე, დაზიანებულია სახურავი და ჩვენ უკვე გვაქვს გეგმა, თუ რომელი ეტაპი რისმერე განხორციელდეს იმისათვის, რომ ამ მამულის მთავარი შენობა, ნაგებობა, ისტორიული შატო
გადავარჩინოთ პროექტის განხორციელებით და იმ ეტაპებით, რაც უკვე ჩატარდა. Კმაყოფილნი ვართ, თუმცა ძალიან ბევრი სამუშაო კვლავ წინ გვაქვს. Aujourd'hui, c'était une réunion très très intéressante et très importante puisque c'était une réunion de travail avec tous les participants pour l'édification de tout l'ensemble global du centre. Donc c'était vraiment très intéressant et très important. À partir de maintenant, on va pouvoir faire le projet. On travaille dans l'Essonne particulièrement et là aujourd'hui sur le château de Leuville, sur Orge, qui appartient au département de la Géorgie. Nous avons restauré tout ce qui est mur de clôture, mur d'enceinte, donc en tout ce qui est en plâtre chaud, ainsi que donc on a pioché les murs et on les a refaits à l'identique comme à l'ancienne. Ça, c'est pour les travaux déjà faits. Ensuite, on va travailler sur tout ce qui est ravalement en plâtre chaud de la façade du château. Donc on va piocher, on va reprendre tout ce qui est mur en briques. On va traiter les fissures avec de la résine et ensuite on va refaire un nouvel enduit avec, en se mettant en relation avec l'architecte pour refaire les enduits en plâtre chaud. Voilà. Nous, c'est notre société. Et puis après, il y aura sûrement d'autres travaux ultérieurs à faire, la couverture, l'aménagement intérieur. Mais voilà, nous, on va se cantonner sur tout ce qui est ravalement de la façade.